1866 წელს პარიზში გამოქვეყნდა ეს ცნობილი რომანი საფრანგეთის გეოგრაფიული საზოგადოება გამოვიდა მოთხოვნით მიეღოთ დროის ათვლის ერთიანი სისტემა დედამიწაზე. ანუ დროის ათვლის გულისხმობ სხვა ქვეყანაში რომ მიდიხარ და დრო რო გადადის რა იქ 1 საათი 2 საათი ხო ამერიკაში რომ ამერიკასთან 7 საათი გვა განსხვავება სხვა ქვეყნებთან სხვა ანუ მას მერე დედამიწაზე დროის ათვლის ერთიანი სისტემა ჩამოყალიბდა ასე თუ ისე სხვა ქვეყნებთან მიმართებაში. რომელი რომანი რომელიც თქვენ წესით უნდა წაკითხული გქონდეთ ან ფილმი გქონდეთ ნანახი გამოქვეყნდა 1866 წელს საფრანგეთში ფრანგული რომანი. რო ყურადღება სწორი პასუხი სწორედ ამ დროების გაურკვევლობის გამო ფილიას ფოგმა მაინც მოიგო თავისი სანაცვლეო რომელს ეწოდება 80 დღე დედამიწის გარშემო. 1709 წელს ბრიტანელი ზღვაოსნის უილიამ დამპიერის ფლოტილია ხუან ფერნანდესის კუნძულებს მიადგა ატლანტის ოკეანეში. ერთ-ერთ კუნძულზე, რომელიც მათ უკაცრიელი ეგონათ, მეზღვაურებმა იპოვეს ადამიანი, რომლის ლაპარაკიც ვერავინ ვერ გაიგო, რა ენაზე ლაპარაკობდა. ყურადღება შეკითხვა. დაასახელეთ ლიტერატურული პერსონაჟი, რომლის პროტოტიპიც გახდა ეს ადამიანი შემდგომში, ლიტერატურული პერსონაჟი, წიგნის პერსონაჟი. დრო. არა, რა კიდამურის. აი, დატოვე ტიტანი. არა, საერთოდ. ალექსანდრ სელკირკი ის იყო ბრიტანელი მეზღვაური, რომელიც უკაცრიელ კუნძულზე 4.5 წელიწად აბსოლუტურად მარტომ გაატარა. ენა დავიწყდა და ლაპარაკს გადაეჩვია. მე-18-ე შეკვეთა. იოჰან ვოლფგანგ გოეთე ამბობდა, რომ ეს ჯიუტთა ერთგული მოკავშირეაო. გოეთე ამბობდა, რომ ეს ჯიუტთა ერთგული მოკავშირეაო. შილერის აზრით ეს ღმერთის გულისცემაო. ხოლო მილოვან ვატეზოვიჩი წერდა, რომ ეს არის მოსამართლეთა გამსამართლებელიო. სამივენი ამბობდნენ ერთსა და იმავე შესახებ. დაწერეთ ეს სამ ასოიანი სიტყვით. დრო. ასოში უნდა იყოს ერთი სიტყვა სამი ასოში. დრო. ათი წამი
დარჩა. ყურადღება ორი პასუხი. მართლაც რა გაასამართლებს თავად მოსამართლეებს? მხოლოდ დრო. გაზაფხული ჩემპიონი. ო, როგორც არგენტინაში როა რა, გაზაფხული ჩემპიონი იმის შემდგომი ფეხბურთში. კლაუსურა და აფერტო. 13 სწორი პასუხი 20 შესაძლებლიდან გროსმეისტერული შედეგი გუნდი წვანე ქუჩის ხულიგნების. მაის არის ინტელექტის დღე, მთელ საქართველოში ერთდროულად ყველგან თამაშობენ რა. სკოლაში როა. ყველა სკოლის ნაკრები გამოდის და ახმეტაში იქნება ახმეტის რაიონისისა და იქ მე დიდი ეჭვამ რომ იქაც მოიგებთ და მე მოგებული მოდის თბილისში უკვე რა, მაისის ბოლოს. ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ხეობაში ასეთ ტიპის ღონისძიებების ჩატარება, იმიტომ რომ ხელს შეუწყობს ახალგაზრდების განვითარებას ამ სფეროში, წახალისებას და მოტივაციას უფრო დიდია ამ ყველაფრის მერე და ვაპირებთ რომ უნივერსიტეტში სწავლის პერიოდშიც გავაგრძელოთ ამ ხეობას. დღეს დიდი იყო პანკის ხეობაში ჩავატარეთ პირველი ოფიციალური რასადოვნის ჩემპიონატი, რომელშიც 7 გუნდმა მიიღო მონაწილეობა და საერთო გამოცდილებას დაყნობით შემიძლია ვთქვა რომ საკმაოდ მაღალი დონეა. ჩემპიონმა გუნდმა 20-დან 13 სწორი პასუხი გამოიცნო. ეს დიდ პოტენციალზე მეტყველებს იმაზე რომ ახალგაზრდობა ციგნს კითხულობს, სწავლობს, ინტერნეტში ბევრ ინფორმაციას მოიძიებს და მე ვფიქრობ, რომ ეს ახალგაზრდები ძალიან ბევრ სხვადასხვა სფეროში, პოლიტიკაში, კულტურაში, მეცნიერებაში, ეკონომიკაში აუცილებლად იტყვიან თავიანთ სიტყვას.